კიდე საღამო შუადღე შუადღე მშვიდობის. როგორ ხართ? მარწყვს ვარჩევთ ხალხო. მაწყვინა უნდა გავარჩიოთ ხალხო. მაწყვინა უნდა გავარჩიოთ, მაწყვინა. მოი სანამ ამას უყურებთ, ის ვიდეო დადებულა და ემას უყურებთ. 9 ნახვა აქვს უკვე რა უბედურება არის რა არის ახლა და. კოჩაღ თქვენ ხალხო? კოჩაღ თქვენ? კოჩაღ, კოჩაღ. 9 ადამიანმა ნახა უკვე. უიმე. აა, თურმე შემიძლია ლოკაციაც ჩავბადო. ლოკაცია ჩავბადო. ლოკაცია შემიძლია დავადო ვიდეოს. რისი ლოკაცია? მაგრამ მაგას არ გავაკეთებ. ჩვენი საცხოვრებელი სად არის გადაღებული. ო. მაგრამ მაგას არ გავაკეთებ. არ არის საჭირო. ის გააკეთე, რაც თქვი. რა? ბევრი შაქარი არ დამრჩეს დედია. გავაკეთე, მაგრამ ფერი ის. ვაიმე, კიდე გამივარდა, მოდი რა. რა ამბავია? სად არის? არ არის დაბლა. არ არის დაბლა, არ გავგევარდნი. როგორ არა? არა, კაცო. აბა სად არის, სად გაქვს? და ჯექი. და შეიტრიანე. მოიცადე. წადი იქით, კაცო, აქ არ ჩამომიყარვე. მე იმას აქვს რა რა ქვია. გავისწორო არ იქა. ის რომ ხელა ისეთიც არის. ამას გავრეცხავ და იმას კილოზე დავდებ და კონტეინერებში შევინახო. მოვიბრუნო. აქეთ მეც ცოტა რო გამოვჩნდე. როგორ ახართ ჩემო თბილებო და ტკბილებო? შუადღე მშვიდობის. როგორ ბრძანდებით, როგორ ახართ, რა ხდება თქვენ? დილის ვიდეო შუადღეზე დაიდო ხალხო. ყოჩაღ ინტერნეტს რა. მაგარი ინტერნეტი მაქვს. მე გერბი გაარჩიე მაშინ და აი აქ ჩამოყარდე. ან აქ თასში ჩაყარე. ყუნწები უნდა მოვაცალო მარტო, ხო? ხო. აი ესენი. ხო, ყუნწები, აბა რა არის, ყუნწები არ არის იგი. მაცივარშიც უნდა შევინახო, ცოტა საჭმელად უნდა შევინახო და ჯემივით უნდა გავაკეთო ხალხო იმაში, რა ქვია. ის რო გვინდა? გავჭყლეტავ ამას. ქვია? ის რაღაცა რო თქვი გუშინ. იმასაც ხო შევინახავ იმას, რა ქვია, საჭმელად ხო დავტოვებ. პეჩენია ვიყიდოთ? რა მანდ იქნება ის პეჩენია მერე რაც იმას უნდა? მე რა ვიცი. სხვაგან არ არის. ქვევიდან მოვიტან კაცო პეჩენიას. იმითი გავაკეთოთ. იუბილეო თუ რაღაცა პეჩენია. მერე კრემი მინდა. ვიყიდოთ რძე. იმის კრემი ხო არ გავაკეთოთ, რა ქვია? რის? ნაღების. არა. არა. ო ერთი ცალი რძე ვიყიდოთ, მეტი რაც მინდა. ვიყიდოთ რძე და და ფქვილი მინდა. ხო. ოი მე სად ჩავყარე ვაგდე. ერთ წელს შევჭამ რა. ის არის რა ქვია? გასარეცხი რა შვები. გარეცხე მაინც. წელ ცოტა გარეცხე თუ გინდა გიო. არ მინდა. არ მინდა ჯერ მერე შევჭამ კაცო. ჯერ არ მინდა. ვაიმე! ერთი ისე გაგარჩევიება თქვა და არა მოიღოს ხმა და არ ჩანს ზოლა რა უშავს უნდა უცახო. სწრაფად გაგვარჩევიებს. ჰა. და უძახება იქანა იჯდეს არაფერს არ უშლის. რო ვიცი დაჯდეს მანდ. ბაჩო! მოდი გამარჩევიე! მოიდეს. ესე დაჯდება და პარკს მივცემ ოლას რაღაცას პატარა. ხო. და ჩაარჩევს და ამას დაუწევ ხალხო საჭმელს ვაკეთებ. კამარში კარტოფილს თქვენთან ერთად გავაკეთებ მაგასაც. ორი ვიდეო იქნება, არა. სამი ვიდეო იქნება დღეს ხო? მესამე რას იყიდ? რა ვიყიდეთ? ნაყიდობები ხო უნდა იმას ავქნათ. ხო და ის ჩელენჯი არ გვინდა? დღეს გადავიღებ ჩელენჯი თუ ხვალე ვიყიდებ. ეს თუ დამპალი ხო არ არის? აბა დამანახე. აი ეს. არა და ჩადევი არაფერი არ. ვიყიდოთ რაღაცები და ჩელენჯი ხვალ გადავიღოთ, იმიტომ რომ დღეს რო გადავიღო ხვალ მომიწევს დადება მაინც და. რა აზრი აქვს? ხალხმაც ხო ამ ვიდეოების ყურება მოასწრო. ხო, კი, კი. თან ის ტორტიც გაცივდება. რა ტორტი? დღეს გავაკეთოთ ისიც? არა, ხვალე? რა არა, დღეს რაღაცნაირად გავაკეთოთ. ეს არის ცუდი. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე! ამოწმენდილი გაზეტა ჯერ დახურება ჩუკარები რა. ამოწმენდილ გაზეთში ჩამოვიდა. ჩვენ თან რო დამნახო ბრძოლა იცი აბა. ხო. კი, გაავსებდა ხოლმე იმას. აი, გადმოდის და რა. გადმოდის რა ქნას, რას იზავ აბა. მე ხო არ ვამსჯელო მორ. არა, შენ არა ჩემ ხარ არსად. კი, ახლა მარწული გადავაგდე ხო. ეს გარჩეულია. ვაიმე! ხო, რაც გარჩეულია, აბა ჩუ ჩააგდე მან და რო ის არის. ჩემი უნდა გავაკეთო ცოცხლად. მაცივარში იქნება მთელი ზამთარი. როგორ ცოცხლად კაცო? აი ესე ამ იმას ვქნი და ქვაბი ხო მაქვს ის მარილოვანი. მერე? ცოცხლად დავაყრე იმას და ურევ. ეს და მერე მაცივარში შევდგამ გიორგი და იქნება. და ზამთრისთვის იცი კაია. მაყვალსაც გავაკეთებ ეგ. ვერო. ვერო. მაყვალს მეთქი მალინას. ვერო. მალინას მურაბასაც გავაკეთებ. რას გეუბნები რა გითხრა? ამ ის არ გამოვა რა ქვია რომ დააბლენდერო და ისა. ბლენდერი არა მაქვს და. იცი რას გეუბნები? აღარა არა მაქვს ბლენდერი. იცი რას გეუბნები? გამიფუჭდა. იცი რას გეუბნები? და აღარ მიყიდია. ისა. აი ლიქიორზე ვამბობ. არა კაცო ლიქიორი წვენი. მარწვისგან არა კაცო. არა. არა გამოვა, მაგრამ ისა წვენი უნდა. წვენი უნდა. ხალხო ის ავაფეთქე მე რა ქვია. ბლენდერი. შენ თემუდან გამოიწერე. არა, ეხლა რა უნდა გამოიწერე თემუდან. თემუდან არ მინდა ჯერ ეხლა ეგეთი მსხვილი რაღაცები გამოვიწერო. არ ვიცი რაღაცები მინდა გამოწერა შენთან ხელფასზე და. ვერო. მ. იცი რა გამოიწერე? აი მე რომ მაქვს ისა. ხო, ეგ მინდა. და ხო, მაგასაც გამოგიწერ, ჩავაგდებ იმას. წარბები ფეხსაცმელები მინდა რამე გამოვიწერო. ფეხსაცმელები შეიძლება ბოტასი არ გამოვიწერო და ის გამოვიწერო რა, სანდლები. ისინი მინდა. ბოტასის აქ ვიყიდოთ რა. არა, ბოტასიც მინდა გამოწერა რაღაც. ბოტასი იქ ვიყიდოთ იმაში, მაიზონში. ის ბოტასები რა ქვია, მე რომ მომეწონა, რომელიც მომეწონა. ახლა ზამთრისთვის მერე გამოიწერე, კაცო. ზამთარში რა ოხრობა მინდა ის ბოტასი? მერე გამოიწერე მეთქი, კაცო, შემდეგში რა აუცილებელია. ზამთარში ის მინდა რა ქვია, ბათინკები გამოვიწერო. ო რა მაგარი ბათინკები ვნახე ხალხო. და რამდენი? იმაში? ყველაფერი დავსქრინე და რა ვიცი მე. გიო. ხო, თიმუზე. ის ხო გვინდა სათიბელას ყიდვა. ხო. მე გაქვიყიდოთ რა, იქ არ მინდა იქიდან გამოვიწერო. ვი და ის მინდა რა ქვია. ვინ ის ბიცოლა ჩემს კამერა. დიჯიტალ კამერა. ძვირი არ არის? 200 რაღაცა ღირს რა ძვირია. და მერე მინდა კიდე ის ვცადო ხალხო რა ქვია. პლანშეტი, იმიტომ რომ ის პლანშეტი რაც მე მინდა, კარგი შეფასებები მქონდა, მათ შორის ქართულიც. ხო, რა გამახსენდა ეხლა? იმ დღეს ის მქონდა რა ქვია, კითხვა დამისვა ერთ-ერთმა. და ისა, თიმუდან როგორ უნდა იმას ავქნაო და გამოვიწეროო და უნდა გადმოწერო თიმუ. თუ გადმოწერილი არ გაქვს, ტელეფონში გადმოწერე. იმას აქ იზავს რა ქვია. მოგცემს 300 ლარიან კუპონს. მე თავი დარეგისტრირდი. მოგცემს 300 ლარიან როგორ უნდა დავრეგისტრირდეო, არ იცის. როგორ დარეგისტრირდე, კაცო? რეგისტრაცია, მეილი, ნომერი, მისამართი ჩაწერე, ბარათის ის ჩაწერე, რა ქვია. მონაცემები. ოღონდ ის ბარათი აქვს, რა ქვია, Mastercard-ი აქვს და Visa ბარათი აქვს თუ არ ვცდები. ხო და ის არის რა ქვია. დარეგისტრირდები. მერე მოგცემს 300 ლარიან კუპონს. ადრე თავიდან რომ გამოვიწერე მე 300 ლარიანი კუპონი იმას აქვნა, მაგრამ მომცა, მაგრამ მე არ გამოვიყენე, რომ რა ვიცი, მე პირველად რო ვიწერდი მაინც. არ ვიცოდი მაგ ყველაფრის შესახებ, პირველად რო ვიწერდი. და აი მაგალითად ფეხსაცმელს რო თუ გამოიწერ, რო დარეგისტრირდები და რო აარჩევ იმებს რაც გინდა. ოღონდ 300 ლარს არ უნდა აღემატებოდეს, რომ მერე ჩვენთან გადახდა უწევს განბაჟების საქართველოში. 300 ლარის კი შეგიძლია გამოიწერო და მაგრამ იმის ზევით არ გამოიწერო, იმიტომ რომ მერე გადახდა მოუწევს. როგორ არ შეგიძლია, უფრო მეტიც შეგიძლია, მაგრამ გადახდა მოუწევს მერე. თუ საქართველოში ხარ, ხო? მოგივა სახლში უფასოდ. და თუ საქართველოში არ ხარ, ეგ მანდ არ ვიცი როგორ ხდება. ევროპაში არ ვიცი როგორ ხდება ნამდვილად. ევროპაში არ მგონია სახლში რომ მოჰქონდეთ. არც გადამზიდის მითითება არ უნდა. გადამზიდს თვითონ თიმუ მიუთითებს. არჩევს ხო? საქართველოს ფოსტაც დაემატა იმას. რა ქვია? გადამზიდ. გადამზიდ კომპანიად. ოღონდ არც მანდ არაფერს იხდი. სახლში მოაქვს უფასოდ. ეს ოგურში ჩამოეტანა უფრო ის ხალხო. ის იქნებოდა მაგრები. ხო. უფრო ადვილი გასარჩევით. თან. ხო და კილოა ხალხო. 5 კილოა ხალხო ეს. და რამდენი? ხო, რას ვამბობდი? 25 ლარი. რას ვიძახოდი? ხო, რას გეუბნებოდით? ხო, თიმუზე ვასწავლიდი. დავასრულო. ხო და რო გამოიწერ ფეხსაცმელს თუ გამოიწერ მაგალითად, კარგად დააკვირდი იმებს, რა ქვია. ზომებს. შეფასებებიც ნახე, როგორია. თუ კარგი ხუთი ვარსკვლავი თუ აქვს, ესე იგი კარგია. მე გამოშტერებულმა რო ის შემეშალა, რა ქვია. ფეხსაცმელები რო გამოვიწერი და 47 ჩამოვიდა. 47 გამომიწერია. მერე კი გავყიდე ის, მაგრამ მერე მეორეთაც ხო გამოვიწერე იგივე ფეხსაცმელი შავი. პირველად შავი გამოიწერე. პირველად თეთრი გამოვიწერე. და მეორეთაც ხო გამოვიწერე ის, რა ქვია, იგივე ფეხსაცმელი შავი. იგივე ზომა თან. სანამ გავყიდიდი, ერთხელ ჩავიცვი ეგ ფეხსაცმელები, ერთხელ ჩავიცვი. და წავედი მაღაზიაში. ვაიმე, ვაიმ სიარულს. ისინი არ აქცმია კაცო. როგორ არა, ერთხელ ჩავიცვი. და მაღაზიაში წავედი უბრალოდ. მე ამოვედი, გავრეცხე და დავდე ისე. და გავყიდე მერე. ამიტომ არის, შეცდომა რო არ მოგივიდეს, უნდა დააკვირდე, ჩემსავით სულელურად არ უნდა მოიქცე. ნუ იქ არ დაუდა არის ხოლმე ისინი, რა ქვია, ზოგჯერ. ვერ გაიგებ, შეიძლება 46 ეწეროს და 45 გამოვიდეს. 47 უფრო სწორად. ხო და გზამკვლევს უნდა დააკვირდი რა. ჩააგდებ კალათაში მერე. იმას იზავ რა ქვია, იპოვი სხვას რასაც გინდა კიდევ. ჩააგდებ და დააწვევი გამოწერას და გამოიწერ. ოღონდ რამდენ დღეში მოგივა ეგ არ ვიცი. იქ უნდა იმას აქნას, რა ქვია, მერე რო სანამ წამოვალ შეფუთვა, ისა, რა ქვია, საკურიო რომ უნდა აიღოს, რომ მოდის გადამზიდმა უფრო სწორად. მერე აქ ჩამოვა, განბაჟება უნდა, დახარისხება უნდა, მერე კურიერმა უნდა აიღოს, საკურიერმა უნდა აიღოს, რომ უნდა აიღოს, რომ კურიერს მისცეს და მოგიტანოს. ნომერიც მივთითე, კურიერმაც რო დაგირეკოს. კიდე მოგვწერეთ, აბა ისა იმის ქუჩა რაში გაინტერესებდათ? ისაო, ხო, აბა იმას აქენი მოგვწერე, აბა. მიდი. გელოდებით. ქუჩა. ახლოს არის ჩვენთან იმის ქუჩა, რა ქვია. რა ქვია კაცო, რა ვთქვი იმას? ვაიმე დედა რაღა ქნა? იმისი, რა ქვია, მშვიდობის. მშვიდობის ქუჩა, მშვიდობას. მშვიდობის ქუჩა, ხო? მშვიდობის ქუჩაზე ვით არის გია რო ცხოვრობს. ხო. ეს აყოლებაც, აი ზემოთ აყოლება რაც არის. იქიც. და ამაზე მკითხეს. იმას აქნა რა ქვია, აი ეს სამაჯურზე მკითხეს. არ იმას უქნია. რა ქვია? ფერი არ გადასვლია საერთოდ. აი მეც მიკეთია. აი დედაჩემსაც უკეთია. აი ჩემ იმას ბიძაშვილს ვაჩუქე კიდე და იმასაც უკეთია, არც იმას არ არ გადაუვიდა? ესეთია? ხო. შენ არ აჩუქე? მე მეგონა სხვანაირი იყო, რა ვიცი. რაღა მახსოვს მაშინ რა ვაჩუქე დედა. ოღონდ ეს მე არ გამომიწერია, ეს საჩუქარი იყო. და რენდომად გამომიგზავნა და ზოგი ეს ზოდიაქოსია ჩემი რაც მე მიკეთია და ზოდიაქოსაც რო გაარტყა. როგორ მიხვდა, ჰა? თემურ ხო არ მithვალთვალებ შემთხვევით, ჰა? მადლობა მომიხადა მერე თემურამ. რო განვიხილე ყველაფერი. ქანდაკებებიც ხო მაჩუქა ხალხმა. და ერთმა ის არის, რა ქვია, ერთი ამბავი ატეხა. გეგონება ის არის, რა ქვია. დედამიწა დაინგრა მაშინ. ესე მოწვფა გიზია რა. სვათ იჭყნიტება. ისაო რა ქვია, როგორ გაბედეო შემაგების სახლში შემოტანაო. მოდი ქანდაკები. აა. დედა ღმერთო. რამდენი ტვინი ნაღძობია რა ვიცი. ზოგს ისე აქვს გათოშილი ტვინი, რომ ვეღარ გაალღვა. რა ქვია? რო აი ქართულ კინოებში რო კიდე. რო აჩვენებენ ხოლმე რა მაღალი და დაბალი ქანდაკება. იმაში არ არის, რა ქვია. არაჩვეულებრივი გამოფენა როა, სასაფლაოზე როა გამოფენა. ხო. ბაქოსი, ათოსი, ამბროსი, შმათოსი. ჩემი ხელები ვარდისფერი იქნება დღეს. ვადიფე. ვადიფეი, ვადიფეი. მას შეგეტევა? ნუ არ ჩემდება. არა მე ორთას სიტყვა. უცბად პიურე არა ხდება ხოლმე. ოდნავ ხელი რომ მოგივიდეს, მოჭერა პიურე გახდება. ჩვენ რომ გვაქვს ხოლმე მარცვლიანი და იმას გერმანელებს ხოლმე რა ქვია. გარჩევას. გარჩევაზე ეგრევე იმაშვება. მარცვლს ვიტამინები აქვს. უკვავს სულად რა ქნას. მე არ მიყვარდა, მაგრამ სიბერეში ყველაფერი შემიყვარდა მგონი. და რაც არ მიყვარდა, ის რაც მიყვარდა, ის აღარ მიყვარს. და რაც არ მიყვარდა, ის შემიყვარდა. რომელი? დედა რაღა აქ. ვერ აღარ დალაგებული გონი მე. მარწყვს აღარ აჭამ, არ ჭამდა და ახლა ჭამს. ახლა ისე გემრიელად მივირთმევ მარწყვს, რომ მარწყვინა. ეგ ხო იცით, ეგ ბავშვი. მარწვინა, არ წვინა. ვითომ ინგლისურად ლაპარაკობს. ყველინია. ჭედინია. ხო. ყველინია ჭადინია. აუ წეღან ის შემხვდა ტიკტოკზე, რა ქვია. ვიდეოს შვილიშვილი უღებდა ვიდეოს ბებიას. ხო და ბებია ჩემმა რო იცის ხოლმე სერიალს რო უყურებს და უი ის მოკლეს და ის მოკლეს და იმას ეს სროლეს და ამას ეს. უი მე ის მოკლესო რა ქვია. ჯენქი მოკვდაო. ვინაა დენკი? ტირო და ჯღაო და ქალი. არა ფილმზე მეც ბევრჯერ მიტირია სხვათა შორის. მე თუ გინდათ რომ მატიროთ, უნდა მაყურებინოთ თოთარა ან თქვრივს. და ჯარისკაცის მამას ხო ბიო? ჯარისკაცის მამას ზე არ ვტირი კაცო. არა მაგაზე არა. მაგას არც უყურებ. თოთარა ან თქვრივს ზერე ის. ჯარისკაცის მამაზე არ ვტირი. ოთარა ან თქვრივზე ჯღავი, კი არ ვტირი, ჯღავი. მაგას ტირილი არ ქვია. კაცები არ ტირიანო რო იტყვიან, ისე მშვენივრად ვჯღავით რო არ ტირიან არა ის კიდე ზღაპარი ეგ. არ ტირიანო მე რა ვიცი ზოგი იტყვის. ისე მშვენივრად ვჯღავით ხალხო, ისე მშვენივრად რო რა ვიცი მე. ჭადინია, ყველინია. გიორგი ეჭიან საჯანდაბიდან მოვიდით. მე კიდე შენ მეღება ხელები ვარდისფრად. იმედია გამეცლება. რას კი? ეხლა უნდა დამაცევინოს ბოლო ხმაზე. 1 2 იმე ბაბუა ჩვენმა იცოდა იმ ხელაზე. ვაიმე ბაბუამ იცოდა დედა. მთელ გამარჯვებას ესმოდა იმის დაცემინება. რა იყო შენ? წყის მაჩვის კარაქი. შემოგატარე მთელი ქალაქი. მგონი მარწყვი გადავაგდე აქ. არა. აბა რა არის ეს? აი გაფუჭებულია. არ არის გაფუჭებული, მოაცანე. გაფუჭებული არა ისა. როგორ მორწყვებს აღარ სულ. გადავიყრიე მთელი მარწყვი და ნეტა რა იმას აქვს, რა ქვია. გავარჩიე. მგონი 1 კილო მარწყვი გადავყარე და ნეტა რა გავარჩიე, ა? მეჩა? ჯანდაბა, დავიღძე, რა ამბავია? ან ვიდეოში ან უნდა დამახველოს, ან უნდა დამაცემინოს, ან კიდე ცხვირი უნდა ამეფხაოს. გამივარდა მე რამდენად. დადექი და. ისრიან და სკამი. დავიმტვრევი მე თქვენი ასაყელებელი ვიქნები ისევ. რას ყრი ამ მარწყვებს დედა? არ არის ეგ დამპალია კაცო, რას ავყრი? მე არაფერს არ ავყრი. ერთი ლახანკა ისა იყო რა ქვია მარწყვი. რაზე? ჰა? რა? აბა რა არის ამ ხერა? რამდენი? მე იმას ერთხელ ვერ რა ქვია? ერთხელ ბებია ჩემს ოლამ რა ქნა. რა? ის არის რა ქვია, პოლებს რაღაცას მოშორდა. პოლ ჯოხთხლი შევიდა თავში. ბობო ჩემს კიდე ხათუნ კუკლა ჩაცხო თავში. ირაკლინ კიდე პროტეზი გადმოაყრევია. ეფერებოდა და ის არის რა ქვია. იქ კალთაში ეჯდა და ფეხები თავი მოარტყა პირდაპირ პირში. კბილებში. კბილებში გადმოაგდებინა პროტეზი. გადმოაგდებინა ჩანგები, ჩლანგები. ხო. ერთხელ კიდე თორაში მიდიოდა ზიალობ. აუ იქ მაგარი იყო. ის რო დარჩაო რო იძახო და რა ქვია? კბილები დარჩაო. ხო, საწყარი. აუ რა ცუდია რა. კბილები რო არა გაქვს, ეგ მაგას რო იცვა, სვამ და დაგრჩება სადღაც. რა შურებულები უყებიან, სადა გაქვს კბილები, აი მე რო დამრჩაო. კბილები დამრჩაო. აი ეს არის უკბილობა, ცოტა ხანში მე დამჭირდება მე მგონი პროტეზი. ვიცი რომ შენი აღარ უშვება ისო პროტეზი გაიკეთებო, ახლა ხო ისე უნდა მოიღო და ჩაიდო პროტეზი, მე ის აღარ დაგჭირდება მაინც. არ იქა ისა ქვია, ყოველ ჭამაზე თუ გავიკეთე და ჩავიდე, ეგ რა გამომივიდა. ო. ეგრეთი კი აღარ არის კაცო. ახლა სულ პირში უნდა გქონდეს. ახლა ჩაგისვამენ შიგნით ღრძილებში. ღრძილებში ჩაგისვამენ ისე მშვენივრად ნაყიდი კბილები მაინც გექნება აღარ აგტირდება. ერთი კბილები უნდა ვიყიდო კაცო. თიმუზე ქვეყანაა. თიმუზე იყიდება სხვათა შორის კბილები ქვეყანაა. უნდა გამოვიცადე და დავიმაგრებ კბილებს, მშვენიერი თეთრი კბილები მექნება. ჰოლივუდის ღიმილი. ჰოლივუდის ღიმილით შემოვალ ხორმე მე ხალხო. ისე რო იძახდა რა ქვია. გიო ისე რო იძახდა რა ქვია. ხო იცი ვირო. რეზო. კაჩი პაჩი იძახი კაჩი. არა. ისე რო ქვია ჰოლივუდის ღიმილები. ჰოლივუდის ღიმილი მექნება მერე. ჰოლივუდის თუ არა ბოლივუდის მაინც იყოს ეგეც წავა. აქვთ თუ არა მოვიღო ჩანგები. ამოუღო ჩანგები ვინმეს, ა? აქვთ ჰოლივუდის ღიმილი არა აქვთ, ის კბილებს რო იმსვავენ. თეთრი კბილები რო აქვთ. არა, პროტეზი კი არ არის ბაჩო, ისე იკეთებენ კბილებს. კარგი. ნეტა პლასმასია ეგ კბილები თუ რა? არა შეგაცო. იმით იგისვამენ რა ქვია შიგნით, რკინებით. ღძილ. ხო, ღძილებში. მე დედა რაღა ქნა. ჰა? განა სპეციალური ის არის მე კბილი რო დედა რაღა ქნა. რკინები უნდა გქონდეს კბილებში კაცო. ღძილის იმის ფესვის მაგიერი. ფესვის მაგიერი, აბა რა უნდა დაიმაგროს იქ მომენტი წევოთი კი ვერ მიგაწევებენ. ჯიჟების წებოთი. ხო. რო დააწევებ და ახმობს ყველაფერს. აწევებს ისე რომ ვეღარ ააცლი. შენ ვეღარ ამოგძვრება კბილები. ხო. იქ რაღაც მინდა ისეთი თუ ვერ ამოვიღე. რაღაცა მოიღებ, იმის რაღაც გინდა ამოღება, არც აგტკივდება, არც დაპყრობობა დაგჭირდება და არც არაფერი, ექიმს არ მაინც არ გაამდიდრებ. ესე კარგი აზრია ხალხო. უნდა ამოვიღო მთელი კბილები და იმას ვიზამ რა ქვია. ჩავისვა. 1 2500 ლარი კი დამჭირდება მაგაში. უი დედაია. ხო არ დავჯდე TikTok-ში, ჰა? ხო არ დავიწყო? ბარემ მეც კბილების ვაგროვებ კბილებისთვის პულს. ის რა არის? ლოკოკინა. მე თქვი რა იმესაც ჩავაგდე. ლოკოკინებს ჭამენ ხალხი რა. ის კი არა, მიგირთმევენ ის კი არა. სოფელში იქ ჭამენ აი ახალ აი ასპინძის მხარეზე ხო? ხო. ვერო. ის კი არა, ხათოზბიძე ის რო არის. ნორიდოში. მე რა? კი. ჭამს? კი ბორჩხალებს. მერე რა ეგენი იჭმება, ეგ ზღვის პროდუქტია რა. იჭმება ეგენი ორი. იჭმება ეგენი. როგორ უნდა ჩავი, როგორ უნდა იმას აგვარ, კი ბორჩხალა. მოხარშავ. მოხარშავ შენც კიდე. ისე უმად კი არა ჭამენ ცოცხალს. მაგრამ თუმცა ისინი მე მინახავს ხალხო ინტერნეტში, ისინი რა ქვია, პატარა რვა ცალი ფეხი რო აქვს რა ქვია. ვერო. ოქტოპუსს რა ქვია? რვა ფეხა. რვა ფეხა. ვერო. ხო გეჩხირა ყელში. ხო. რა ხელა. რვა ფეხებს. პატარა რვა ფეხებს თეფშებზე რო არის გადმოდებული მოძრაობს. ვაიმე! ვაიმე გული ამერია კინაღა მაგაზე, ცუდად გავხდი. აბა რვა ფეხა რო მომიტანო და მოძრაობდეს, იმას რა შემაჭმევ, მოძრაო რვა ფეხას. იმაში რო ჩავა და რომ მიეკრობა იმ ფეხებით იმას. ყანყრატოს. კიო, კიო. ხო. კინო სხვა ისა. კინო სხვა ისა. თუ იყო. რა? რვა ფეხა. რვა ფეხა? ხო. აა ისა, რა ქვია? ვიღაცა კაცი რო გამოდიოდა. პლაჩიდო პლაჩიდო რაღაცა მე მგონი. ისა, კორადო. კორადო კატანი ერქვა იმაში კინოში და რაღაცა ქვია მაგაცს და მავიწყდება სახელი მაგაცის. დედა, რა მაგრა ვიყავით შეჭედებულები დედა. ახლაც ხო იყო ამ ბოლოს. მე არ მომეწონა მაგალითად. ადრე კი გული ვერ დავუდე. ადრე კაი იყო. ვაიმე ეს იზაურა რო გადიოდა ახლა ამ ბოლოს რა გაყურებინებდათ ხალხო აი მაგას რა დებილობა რაღაცაა. ეხლაც გადის. ეხლაც გადის? რომელიღაცა იმაზე. რუსთავი ორზე იყო გონი. ხო. კიდე გადის, ვაიმე, რა გაყურებინებდათ აი მაგას? ვინმე უყურებდით თქვენ, ჰა? როგორ ნერვებს მომშალელი სერიალია? დამაწყვიტეს ნერვები. არ შემოვდიოდი ხო. საერთოდ არ მინდა არ უყურებ გამანებეთ თავი. ნეტა რამდენი კილო იქნება ახლა ეს? რატო 200, 2500 რა ვიცი. რომელიც ჩემისთვის რომელიც მინდა. აბა ის მას რისთვის? ჩემისთვის რომელი გინდა? რა მნიშვნელობა აქვს აი ეს იქნება ჩემისთვის თუ ეგ იქნება ჩემი? იმის თურქამ ის უნდა გააკეთო მურაბა. ჩემი უნდა გააკეთო ცოცხლად. ჯვემი. ჯვემი უნდა გააკეთოს. სახლის ჯემი კარგი იქნება. აა ჰუ რა დამდის ეს რა არის დედა? რა ცოცხალი ორგანიზმი იყო რა იყო. მეთქი რა მიღიტინებს. ისე ის რა თუნდა რა ქვია მორევა. დადექი და მოჭყლიტე ხელით. და ჯემი არის მშვენიერი. მერე პესოკი არ უნდა დააყრდნო, უნდა ურიო მერე იმ პესოკს. ეგ უნდა ჩავჭყლიტო ახლა იმაში მერე და პესოკი უნდა დავაყარო. ჰუ ეგ მე მოჭყლიტე ასე. არა კაცო ეგრე. საჭყლიტი ხომ არ. რა იყო? ფოთოლი. მეთქი რაღაცა ის იყო რა ქვია. ეხ კნიგები. რა გინდა ტყეში ღებში რომ მივდიოდით ხოლმე და მოგვქონდა ის არის რა ქვია მარწყვი ტყიდან ამაზე წვნიკები იყო ისი. ახლა ის დამალევია მჟავე წყალი. აჰა. თუ წავედი რაჭაში წამოვედი. ცივი. კი ბატონო. მე ვაპირებ წამოღებას რო წავალ და სხვისი არ ვიცი. გავამსებ ბოთლებს. მე ერთად აქ ბოთლები რო არ გვაქვს. ბოთლებს ვერ ვზიდავ აქედან. ბოთლი ვეღარ წამიღია? ბაჩო, იმას წავიღებ რა ქვია. ბოჭკას და წამოვიღებ ბოჭკით. მთლიან წყალს. ბოჭკით შენ დაძრავ მერე იმას. მე არა მანქანა. მაგრამ მე მანქანიდან ჩამოღება და აღება არ უნდა. ხო, მაგას ეუბნები. არ მომისმინოთ ხალხო, ხანდახან ვერა ვარ მე.. ხანდახან ვუბერავ. ზოგია ასე უბერავს, აი როგორ უბერავს, ნახე როგორ უბერავს. მივყავართ მატარებლის ლიანდაგს. ეგ ქორწილების განუყოფელი ნაწილია. ეგ დღეს ავარია რომ მოხდა იმაზე. რა ქვია, ბოლო ზარზე. სადა? არ ვიცი სადღაც. მერე? ოღონდ იმან კი არ გააკეთა, ვინც სწრაფად მიდიოდა. სხვა მანქანა. იმას აქ რა ქვია. იმათ მანქანას დაეჯახა, სადაც ესენი იდგნენ. და ქალი არის დაშავებული მძიმედ. ქალი? ხო. აი ბოლო ზარი რო არ ხოლმე კიდე. ხო. გიჟები დადიან ხოლმე. გახსოვს რო იყო ხოლმე ბოლო ზარი. ახლა გიჟები რო დადიოდნენ ხოლმე მანქანები. ხო. აუ ჩემი ბოლო ზარი იყო მაგარი. ჩემი ბოლო ზარი იყო ძალიან მაგარი. ზოგს არ უნდა ისა უყურე. გარჩევა. ხო, ზოგს არ უნდა. სკოლას რო ამთავრებთ და ვიძახით კლასელები შევხვდეთ ხოლმე ერთმანეთს თუ რა შეხვდე რის შეხვდე ზოგი სად მიდის მერე ზოგი სად მიდის. აბდაუბდათ. უგიო. ხო. რა შეხვედრა რის შეხვედრა ერთხელ თუ მოკარი თვალი ის მასეც მადლობელი უნდა იყო. ერთხელ თუ ნახეთ სადმე შეგვხვდა. ზოგი საზღვარგარეთ არის, ზოგი საქართველოშია. ზოგი საქართველოშია და ზოგი გათხოვდა, ზოგი გათხოვდა, ზოგი გამოთხოვდა, ზოგს ბალღი ყავს. ზოგი საზღვარგარეთ წავიდა და აღარც ჩამოსულა. რა ასე? რა არის აქ ვინ მივასიკვდილე რა ოხრობა არის რა არის? აი აი ხალხო. ქილერ კლოუნივით არ მაქვს ხელები. ქილერ კლოუნზე გამახსენდა რა სასიხარი ყოფილა თურმე. იმ დღეს ის იყო ვიდეო ჰქონდა ვიღაცას. სარდაფში ჩაყავდა ისინი თურმე რომ მოკლავდა ბავშვებს. მე რა, უშუალოდ მოწყდა. და სარდაფში რო აღარ ეტეოდა, სახლებში აგროვებდა. სულ ის უნდა გააკეთო მურაბა. მურაბკინ? გიორგის უნდა დაუშავ ცოტა და არა, კამპოტიც სხვა უნდა გააკეთო. არა, კამპოტს იმისის გავაკეთე მაყვალს. მაყვალს? მაყვალი კი არა იმას, რა ქვია, მალინას. მალინის კამპოტს გავაკეთებ და იმისის. ცოტა შევდებ მაცივარში. ატამში, კა. ატამის მასას გავაკეთებ. მალინა. მაყალი. სვერგა. კი, ჩადე მე. ვის გიყვართ ჯოლო ხალხო? მე. აი ის ქალს ხო ექნება ჟოლო. ვისა? აი გაქვს. აი დაბლა ვიღაცა რო არის. ო. მეზობელს ერთ ვედრას ვიყიდი და მინდა. აქ რო დავიბანო ხელები რა უშავს? დაიბანე კაცო. ვინ გეუბნება უარს? არა მაინც რა ვიცი ვიკითხე. რცდილობის ამბავია ეგ. ეხლა რა უყური ამას? მე დავამთავრე, წავედი დავიბანე. არა, არ ხო ვერ მოვიხსნი? გეკეთოს, არ უნდა. არ უნდა მოხსნა. მე ხა მეც მიკეთებ ისა. იგენი ხო? ხო, ყველა? ადრე მეკეთა, მაგრამ ეხლა აღარა. ხან ცხვირში გავიტყი ხელი და ხან თვალში და ვითხაჭრი მერე. ცხვირში ვიტყავ და არც თავში. ხო, მე აღარა ვაჩო, მორჩა. მე ხიფათიანი ვარ, ხო იცით? ვიქნებ ხელებს. მომეცი ეგა. იმის შეიჭკა. რა არის ამის თავი რა უყავი დედა? რას თავი აღარ არის ეგ ჯელე. უი! რა ოკეი. დავაღვარე მთელი შენი რაც რამე იყო და რაღა იქნება დადე იქ. აღარ არის შვილო, ნუ დაწუწკნე. დადე. საკონი აღარ არის. აღარა გვაქვს. მიდი ბაჩო შენც დაიბანე. კრანტზე. კრანტზე დაიბანე მოდი. დედა ის გარეცხე მერე ისა რა ქვია. მიდი ბაჩო. რა ქვია მაგას? ოლიჩკა, მიდი ოლიჩკა. რა ადერ. კამა. გავრეცხავ, მაგრამ რას ვიზამ აბა? რა ქენი დამისვარე კამაა? არა, არა. იმითი მე, იმითი რა ქვია. ჟელეთი. ვაიმე რაღა აქვს. იყოს ბაჩო მე დაკეტა. ეგრე აღარ ჩაასხარი, აღარ ჩააყარო აი იქა. გიორგის წმინდეთ ხელები. ქალბატონო. ამიტომ როცა რა დაგჭირდება ამიძახი ხოლმე და გაგარჩევიებ. აი თგულათა ვარ ხოლმე რა. ამჟამი ალუშა რა. ალუშა. ალუშა არ არის კიდე. ალუშა, ხო ალუშა რაღაცა ხო ქვია. მე რა გეშვიერთება. ასე ალუშა. ალუშა არ არის კიდე ბატოშა. ალუშა აბა რა არის? ალუშა თუ ალუჩა ხო გაიგეთ. ჩამოყონე ყრონტში. სასაცილო უნდა იყოს. რა სასაცილო არ შეგშლიათ თქვენ? უკუნე ერთი ამბავი. გაჩუნდი ახალ. შენ გაშუნდი. ხამხნო. საჭმელს ვეღარ მოვასწრებთ რა ხელა წავსულვარ. ვათ? როგორ ვერ მოვასწრებ კაცო? 42-ზე ვართ ჯერ. რა დრო მოვემოსწრება? აი ხალხო. დამექცა. გამიქცია სულ მომისპო. გადი ახლა მოვხორდი იქით. დააბნიე და უი თქვენ ხელა რა დავიკივლე. აი დედა. გადავარჩინე ხალხო მარწყვი. ნუ დამიქცია მარწყვი არ იქცევა, იბნევა. მარწყვი როგორ დაიქცევა წყალი ხო არ. რო ჯანდაბა, უიმე დედა ავქაფდი. ავქაფდი ხალხო. რა არის ავქაფი რატო? აი მე რა ვარ რა. დედა რაღა აქვს? ავქაფდი. მეთქი რატომ ავქაფდი? უიმე ვაიმე უიმე დამღალა ამბავს მაგრამ ავქაფდი ხალხო. არა მაგ თავი გამალე შვილო თავი ავქაფდი და რაღაცა გაგანებო აა. კარგად არ გამიცლია და მეთქი რატო ავქაფდი? უი დედა. მეთქი რატო ავქაფდი ხალხო? აი ღმერთო. აი გვერდები მეთქი რამდენი ვიცინე? ბროწეული მინდა როდის იქნება? ავქაფდი ხალხო. ერთი კიდე თქვი ახლა ასე გამოვა. ხანდახან ხან ავქაფდები, ხან გადავქაფდები და ასე. რაზეც იცინოდი მერე, ვინ გეუბნებოდა გაიცინე. რა არის ხალხს ჭრი თუ ღორი უნდა დაკლა, რა არის ეს ამ ფენა? სხვათა შორის ეს თიმურ სამანეთის გასახსნელად არ გამოვადგი, რომ? მიდი იქ არა პარკი მომეცი რა. ის რა კაი, კაი, გემრიელად გახსნეს. სალესი გვაქვს ეგეთი. რანაირი? მიდი. ეს? მიდი დანა მომეცი, ის პარკი მომეცი რა. ხო? რა ის დანაცვლი რო არის? სამიანი როა. სამი მიანი. მე არ ვიცი ამ ის სამიანია თუ რაღაც ამდენიანი. ეგ ჩვენც ხო გვაქვს. აი მადენ მომეცი პარკი. მოიტა ერთი ცალი კაცო. მომეცი, ერთი ცალი, ორი ცალი გავიდა დრო. ორი ცალი იყო, მეთქი გავხიე პარკი. რაღაცა გაქვს ქოჩორზე. ბუმბული გქონდა. ბალიშები ბეთქდა. ისე რომ შენ დაფრინის ხოლმე რა არის ბალიშები ბეთქდა. მე მაქვს ხოლმე ხალხო დილით ასე თმები. მით უმეტეს თუ დავიბანე. ასე დგას, აი აფუები. ადრე აი ესე შემეძლო ხალხო ამეღო და არ ჩამეკბიჩა. ეხლა აღარა. მე დამგვერს ეს არაფერი. რა ნიფხავი კი არ ეცვა. ზოგი ისეთი დამპალი ხალხია ხოლმე რომ უნიფხო ყარაჩოღელები საქმე ეტყობა. დარგო. თესა თუ რაღაცა. აი აი ჭენჭელა მიდის გიორგი აი. სადა? მოდი სად მიდიხარ? ახლა გაიქეცი სადაც გინდა. მოგაკითხა ცელიანმა ჭიანჭველამ. გავრიცხო ესე. გავაკეთებ საჭმელს და წავიდეთ იქ თუ არა. ხო. პური არა გვაქვს სახლში. პური არა გვაქვს და რაღაცები მინდა ვიყიდო ხალხო. ოღონდ რენდომად დავიტოვებ. რომ მოვიტან გაიგებთ. არა, არ უნდა იმას. რენდომად რანაირად დავტოვებ, ის ხო უნდა და გადავიღო რა. რა ვიყიდებ? ნაყიდობები უნდა გადავიღო. რენდომი მაინც არ გამომდის. არა, ის არის, რა ქვია. ჰა? სხვა თუ რამე ვიყიდეთ, ის გადაიღე და ის იმას ნუ გადაიღე. რენდომას. რატო არ უნდა გადავიღო, ყველაფერი უნდა გადავიღო და როცა იმას ისე დაელოდებიან ხალხი. სურპრაიზ! სურპრიზს დაელოდებიან ხალხი. სურპრიზები, სურპრიზ. ვეღარ თქვა ება ენა. გავჩუნდები. სუპი არა ისა კიდე სოუსი. სურპრიზი. სურპრიზი. ინგლისურად ათქვი რა. თქვი? რა? სურპრიზი ინგლისურად ათქვი. იგივეა ინგლისურადაც მერე. სიურპრიზი. იმისგან კამპოტი არ კეთდება, რა ქვია? ის ჯაგებიება ხოლმე გზაში. მაყვალი? ხო. როგორ არ კეთდება? ადრე ხო ყიდია ხოლმე ვიღაცა მაგას. ვიღაც არ დადიოდა, ნეკრეფდა. ჭამა მიყვარს ხოლმე გზაში მაგისი, მაგრამ რა გინდა ფაროსანები ყავს. აი ჩვენი თუ დამწიფდა. მაგას დიდად პატივს არ ავცემ მე. აა, კლიენტი. უეკლო არ მიყვარს. ეკლიანი მიყვარს. ძნელად მისადგომი, როგორიც მე ვარ. შენ ძნელად მისადგომი ხარ. ეკლიანი ვარ კი ბატონო. ამან რო არაფერი თქოს. ხო მეტყობა რომ ქალწული ვარ. ადამიანს ვისაც შევხედავ, ყველას ვხვდები ვინ როგორია. ამიტომ მოტყუება არ იყოს არავისგან. ვერასოდეს ვერ მომატყუებს. ეგეთი ვარ მე. აი, ერთი გამოვიჭიროთ ყუირში. გავგლეჯავ შუაზე. საოხრობიდან მოვიდნენ. როგორც მეგონა არა მაქვს ვარდისფერი ხეყები. აბა მე მეგონა დამრჩება ფერი თქო. რა ვიცი მე თუთას რო მოკრებავ და ჭამ ხელებზე შავად ვრჩება. ხო. თუთა აშავებს ხელს. სულ რო ვიხეხო იმითი რა ქვია სახეხით. ცოტა ვიხეთილო. აი ერთხელ რაღაცა მქონდა ხელებზე. აა ისა კარტოფილს ვხეხობდი გიო. ხო. და იმითი იმას ვქენი რა ქვია. რითი? რო არ გამეცალა. რითი? ქუსლები ქუსლების ქუსლების სახეხით. მაგარია. მწარეა რა. რა მაგარი მწარე ხალხია რა. რა შენ მეუბნებოდა მე რითი გაიცალო და ქუსლების სახეხით ხალხო. არ არის არ დაგისკდაო ხელები. სათვალე გაიკეთეთ, სათვალეები გაიკეთეთ, ისე უყურეთ ვიდეოს. თორემ მწარეა ხალხო. ხალხო, ეხლა ეს არ დავაბნიო. ვერ ეს დაბნევაზია. დავტოვებს ისე საიტის გარეშე. რა ესე მაგიდაზე დაიბნევა, სხვაგან სად წავა? ზეთი არა სხია და არაფერი მეტი ზეთი გამომიღე მაცივარშია რა. ზეთი, ზეთი, შკაფში ვერ შევიდია ზეთი რა. ზეთი. გაჩნდება იამ ცვაჭიანები. ხამებს გავიცხ. ხო ხედავ ცეკვა შემიძლია როგორი ნიჭიერი ვარ. რა ვარ ასეთი რა დავიბადე. ესეთი რა დავიბადე არ ვიცი. წაიღე ესავე იმედში. გამაჩინე ხოლმე კიდე. აი რა. კიდე? ხო. ხე მეორე დაარაირე. გაუშტვინა მე მოკვდე გიორგი. გაუშტვინა გიორგიმ რა. აი მე რა რა გლახად არის აქ. რაზე დაუსტვინე რა გინდა? მაშინ მეუბნებოდა შიფერი ყო საიდან დაგიცურდაო. არა, კრამიტები ადგილზე მაქვს. არ დაცურებულა. ისე არ მინდა ერთხელ ივა რა ქვია ვაიმე რა. მე იმა ბომბები რო ეს რო შეყვანა. ყრიდა, ხო? რა გინდა მერე გაწმინდა კარგად. სამაგიეროდ სახლი იყო გასვრილი, მაგრამ ის ხო გაწმინდა ტრუბა. სახლს მოგვი რაღაცნაირად. ერთი უნდა ვცადო ხალხო, იმ ტრუბაში უნდა ჩავაგდო. გაჩერდი არ რას იტყვით? მოიცა კედელი არ დავანგრივე მთლად. გაჩერდი მე ანუ ისა რა ქვია, აი დიდი ლიმონკები რო იყო ხოლმე ადრე. ისე ლიმონკებს რატო უყიდულობდით ხოლმე ახალ წელზე? პლასმასები რო იყო ის იმას. ხო რა მნიშვნელობა აქვს მერე, ხო ლიმონკა არის, მაინც ხო ფეთქდება. გიო გიო ერთხელ ტელევიზორში ხო აჩვენეს ვიღაცა კაცს რო აუფეთქდა ისა. ხო ის ხელები რო დაეწვა, ის არის რა ქვია. მზარეული. გურამ ბაღდოშვილი. ხელები ხო დაეწვა მაგას. ერთხელ კიდე ბაბუასაც ხო ჩაუგდო ვიღაცამ პირში. ბალი პირდაპირ. ბავშვმა. ვისა? მე რა ვიცი, ვიღაც ჩაუდო ბაბუამ და საოტყუაში მოხვდა, გარდაიცვალა მგონი. აბა რას იზამდა? გამოუფო ბუგავდა ყველა მთელი ყანყრა ატოვს. მთელ კუჭ-ნაწლავს აუფეთქებდა. ამ წელს არ იყო მსხვილი რო ვიყიდე, თუ შარშან წინ იყო ის. აი სისხლი რო ვიყიდე. ამ სიფსხუ. ასაფეთქებელი. შარშანაც არ ვყიდულობდი წე, ამ წელსაც არ ვყიდულობდი წესით, მაგრამ აღარ ვიტყვი წინასწარ არაფერს. მე იც ვაკეთებ და რა აზრი აქვს? წესით არ უნდა ვისრულდეთ. მაგრამ ამ წელს ძალიან ცუდ ბუნებაზე შევხვდი ახალ წელს. ესე უაზროდ მე ახალ წელს არ შევხვედრი. გიორგი, გიორგი შაქრო. ხო. 55 ვართ მგონი. გამოგვთოთ ახლა. ხო. წავედი ახლა ხალხო მომავალ ვიდეომდე დაგემშვიდობებით. აბა ჰერა აბა ჰო. კარგი საღამო. კარგად იყავით, მაგრად იყავით. ბაი. აა დღეს ერთი ვიდეო კიდე იქნება. ნუ რამდენი იქნება რა ვიცი..